გამოცდა ფიზიკაში 2021 წლის პირველი ვარიანტია, ამოცანა ნომერი 7. სხეულზე მოქმედებს მხოლოდ 3 ძალაო, F1 უდრის 3 ნიუტონი, F2 უდრის 4 ნიუტონი და F3 უდრის 5 ნიუტონიო. ჩავწეროთ მოცემულობა, რა გვაქვს მოცემული? მოცემული გვაქვს ჩვენ, რომ F1 უდრის 3 ნიუტონს, F2 უდრის 4 ნიუტონს და F3 უდრის 5 ნიუტონს. და ჩვენი მიზანია განსაზღვროთ კუთხე F1-სა და F2 ძალებს შორის თუ სხეული წონასწორობაში არის. კი ბატონო, ესე იგი, გვიკითხებიან ალფა კუთხეს. აგეთ, მოდით ახლა იმისთვის რომ ახლა F3 ძალა არის ამ F1-სა და F2 ძალაზე მეტი და მოდით ისე გავაკეთოთ, ვეცადოთ რომ ეს F3 ძალა ავიღოთ სხეული, მასზე მოვუწოთ F3 უდრის 5 ნიუტონი ძალა და ახლა იმისთვის რომ F3 ძალა გაწონასწორდეს, დაკომპენსირდეს, ამისთვის ამ სხეულზე კიდე უნდა მოვდოთ ჩვენ, უნდა ავარჩიოთ F1 ძალა, მოვდოთ, აი ასე მოვდოთ F1 ძალა. ეს იყოს F1 ძალა უდრის 3 ნიუტონს და F2 ძალა უდრის 4 ნიუტონს. ხო, F2 უდრის 4 ნიუტონს. ახლა F1-სა და F2-ის ტოლქმედმა ძალამ ჩვენ ეს 5 ნიუტონი ძალა უნდა გააბათილოს, ხო? წონასწორობაში უნდა მოიყვანოს. ანუ უნდა ჩვენ ავაგოთ, ესე იგი F1 და F2-ის ძალა უნდა იყოს F3-ის საწინააღმდეგოდ მიმართული, აი ასე ბატონო ჩემო. ასე. და F' ძალა, რომელიც წარმოადგენს F1-ის და F2-ის ჯამს, სიდიდით ტოლი უნდა იყოს 5 ნიუტონის. F1 და F2 ძალის ტოლქმედი 5 ნიუტონი რა შემთხვევაში იქნება? მოდი ახლა ჩვენ ვექტორის სიბრტყეზე მიმართულების შეუცვლელად ხო შეგვიძლია გადატანა. მოდი ავდგეთ და გადავიტანოთ. აი, გადავიტანეთ, კი ბატონო. ეს გადავიტანეთ. აი, ასე გადავიტანეთ. ეს არის F1 უდრის F2 უკაცრავად, F2 უდრის F2 ძალა არის 4 ნიუტონი და F1-ის და F2-ის ძალთა ტოლქმედი 5 ნიუტონი რა შემთხვევაში გამოგვივა? F1 არის 3 ნიუტონი, F2 არის 4 ნიუტონი. თუ ამათ შორის კუთხე იქნება 90 გრადუსი. რატომ? იმიტომ რომ პითაგორას თეორემით აი ამ კათეტების კვადრატების ჯამი 3-ის კვადრატს პლუს 4-ის კვადრატი 25 არის და მაგედან ფესვი სწორედ გვაძლევს F' უდრის 5 ნიუტონ ძალას. შესაბამისად, ჩვენ გამოგვდის რომ კუთხე F1-სა და F2-ს შორის უნდა იყოს აუცილებლად 90 გრადუსი. შესაბამისად, რო დავწეროთ პასუხი, ალფა ტოლი ყოფილა 90 გრადუსის ამ შემთხვევაში. პასუხი D.